საღამო მშვიდობის დღეს ორშაბათია ეს თავარი არხია და თქვენ უყურებთ შოუს თავარი ბილდები. ესე იგი მეგობრებო, წინა გადაცემის გახსნა თუ გახსოვთ, ჩვენ ძალიან გრანდიოზული გახსნა გქონდა, როგორი იყო აქ რაღაც ფარშევანგები შემოდიოდნენ, ნავით შემოყავდათ ორკესტრი, მოკლედ ყველას ძალიან მოეწონა. გრანდიოზული დაწყება გქონდა. ამის აღსანიშნავად თუ ამ მოწონების აღსანიშნავად ჩვენ დაგვემატა სპონსორები, იცით ეგა? გაგიჟდა. ეხლავე გეტყვით, მაშასე ჩვენი სპონსორები გახლავთ. გადაცემის სპონსორია ხილბოსტანის მაღაზია სამი საუკუნე. დამკრძალავი ბიურო Dancing on the Moon. ტატუ სალონი დედა. ბავშვთა გასართობი ცენტრი გუდიანი კაცი და გენერალური სპონსორია არასამთავრობო ორგანიზაცია დედამიწა კაცების გარეშე. დიდი მადლობა ჩვენ სპონსორებს, შეგვიძლია დავიწყოთ გადაცემა. შეგვიძლია დავიწყოთ დღევანდელი გადაცემის, დღევანდელი ჩვენი შოუს თემა არის ქართული დროსტარება, კეიფი, ღრეობა, სუფრა, აი ქართული კეიფი, დროსტარება და სუფრა. დღევანდელი ჩვენი შოუს თემა არის ამიტომ აქედან გამომდინარე ბიჭებო მე ვფიქრობ რომ ესე იგი არასწორი შემოსვლა იყო ეს რახან ჩვენი თემა არის რატო ეგრე არ შემოვედით? ერთი წამით რაღაც ძალიან ამერიკულად შემოხვედით ამიტომ ძალიან გთხოვთ ახლა გადით მე რანაირად შემოვედი ამერიკულად ზესტაფონიდან მოვდივარში ზესტაფონიდან მოდიხარ მაგრამ შემოდიხარ ამერიკულად რანაირად ახლა გეხვეწებ გადით და რა გავაკეთებ გაგელოდოთ ჩვენ გველოდეთ ხო მიკროფონი თუ შეიძლება ძალიან დიდი ბოდიში რა რა დღეში ხარ ენასვალე მე მინდა დღეს არ მოგიდგინოთ ძალიან მაგარი ადამიანი უმშვენიერესი დიდი ოჯახის შვილი ნამდვილი ქართველი ორი შვილის მამა ერთი ნისან მარჩის ბლობელი უდიდესი გამოცდილების მქონე ჩვენი ძმა ვანიგო თარხნიშვილი ვანიგო გენაცვალე შემოგევლე გენაცვალე და რა თქმა უნდა ჩვენ მარტოები ვერ ვიქნებოდით აქ მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ძმა დამეთანხმები ვანიგო ჩვენი გული სული უდიდესი პიროვნება კაცი იუმორი ნიკა გრიგოლია ასე გენაცვალე ნიკოლოზ შემოგევლე გეჭებო გენაცვალეთ დიდი მადლობა ყველას ობზანებისთვის დღეს ძალიან დიდი სიამოვნება გველოდება ყველაფერი იქნება იუმორიც იქნება გართობაც იქნება ხალისიც იქნება ყველაფერი თავის დროზე გენაცვალე აბა ბიჭებო შევესიეთ სუფრას შევესიეთ აბა შევესიეთ გასრაყელი ესე იგი ძალიან კარგი თემა გვაქვს ჩვენ ქართული დროსტარება, კეიფი, ღრეობა. მოკლედ რა ხარ საუბრობთ ქართულ კეიფზე, დროსტარებაზე, ღრეობაზე? ღრეობა კონკრეტული ჟანრია მაგ ყველაფერს. მოკლედ მეგობრებო, რა ხარ ამ ყველაფერზე საუბრობთ საერთოდ კეიფზე, ქართულ კეიფზე თუ არის საუბარი, უნდა დავიწყოთ სულთავიდან. სულთავიდან. წინაპრებიდან? არა, მოიცეხა წინაპრებიდან, რა თქმა უნდა წინაპრებიდან, მაგრამ აი ძალიან თავიდან უნდა დავიწყოთ. აი სადღაც არა, არც არგონავტებიდან, არც ჰაოსი და ქართლოსი და არც არმაზის ამბავი, არც ფარნავაზი, იმის იქეთი, არა, სულთავიდან. აი საიდანაც მოდის ჩვენი ქვეყნის, ესე იგი ჩვენი ქვეყნის არსი და ქართველები რატომ ცხოვრობთ ამ ტერიტორიაზე? რატომ გვეკუთვნის ეს უმშვენიერესი მიწა მთადაბარი, რატომაც გვეკუთვნის ქართველებს, ამაზე არსებობს ლეგენდა. ლეგენდა, საიდან ერგოთ წილად ქართველებს ეს საოცარი ტერიტორია სადაც ცხოვრობთ. კი. მე მგონი მართა სუფრაზე გადმოვწყვეტ. ოიც, ეგ ლეგენდა არ გაგიგიათ, რომ მოკლედ როდესაც ღმერთი, ლეგენდა გვეუბნება, რომ თურმე როდესაც ღმერთი მიწებს არიგებდა, ესე არიგებდა, მოდიოდნენ სხვადასხვა ერის შვილები და თავთავიანად მიწას იღებდნენ. თურმე ქართველებმა ამ დააგვიანეს. მიწის განაწილებას დააგვიანეს ქართველებმა. ანუ ხდები უყურე პირველი ლეგენდაში გვიფიქსირდება რომ ცოტა უპასუხისმგებლო წინაპრები ყავდა. ხდები ღმერთთან დააგვიანეს. ხო, ღმერთთან დააგვიანეს, მაგრამ როდესაც ხო საცობის გამო. მოკლედ მართლა ხოლმე ხო არ მოვიგონე ეს ლეგენდა არის, ამაზე ცხოვრობთ, ხო? აი ეს ვიცით თელმაერმა. მივიდნენ ქართველები მოკლედ ღმერთთან და უთხრეს რომ ღმერთო მოვედით დავაგვიანეთო. კაცო, სად ახართო? მიწებს ვარიგებდიო, ყველას დაურიგეთ თავის მიწაო და სად იყავითო თქვენ რო დაგაგვიანდათ, აღარ დამრჩაო თქვენთვის მიწაო. ღმერთო, ჩვენო კეიფობდითო რა. ცოტა შევყევით ბიჭები და დაგვაგვიანდაო. და ღმერთმა რა ქნა ამ დროს? რას იზამდა? აი
ხალხიო. აი ხალხიო ძმა. აი თქვენ ყოფილხართ ხალხიო რა. ერთი მიწა მქონდა ჩემთვის შემონახულიო, რაც კი გამაჩნდა ყველაფერი დავარიგეოდა. ჩემთვის რაც საუკეთესო მიწა მქონდა შემონახულიო. აი ხალხიო ძმაო, ქეიფის გამო თუ დაგაგვიანდათო, ეს მიწაც თქვენიაო და აი ამიტომ ცხოვრობთ ჩვენ ახლა აქ საქართველოზე. ასე გვეუბნება ლეგენდა. მაგან გაგვატუტუცა მე მგონი ჩვენ. ო, ღმერთის ჩვენნაირი მგონია. როგორ შეიძლება ამ სიტყვების მერე ბიჭებო არ არა, მართლა ხო გქონდა. ეგეთი ლეგენდა ხო გქონდა. აი ეგეთი ამბავი არის რა, როგორც აუ, ქართული სუფრა როგორია, იცი? იმას გავს. ჩვენ ქვეყანას გავს რა. მოიცა, ქართული სუფრა ესე არ ვთქვათ, ეხლა ადამიანებმა არ იფიქრონ. ქართული სუფრა არის, ქართული სუფრა და არის გაუკუღართებული ქართული სუფრაზე. ძალიან მაგარია ქართული სუფრა და მართლა არის იქ აკადემიის ელემენტები, მაგრამ არის ასევე ღრეობაზე ვლაპარაკობ. კარგი ღრეობა მაშინ, ჩვენი ქართული ამ ღრეობის ნაწილი ძალიან გავს ჩვენს ქვეყანას საერთოდ რა. ესე იგი, მთელი სუფრა თავიდანვე ერთხმათ ავირჩევთ თამადას და 2, 3, 4 სადღეგრძელოს მერე კაციშვილი თამადას აღარ უსმენს. ყველა ჩვენ სუპერავთ საერთოდ. არავის არაფერი აღარ აქვს, მიდის ვახხანალია. გავს? ქვეყანას გავს. ერთი გავს. კი. სუფრას კიდე რა აი მოკლედ, როდესაც სუფრა იწყება, ხო? აი თქვათ არის ქორწილი ან რაღაცა ნათლობა, ქართული ეს ტრადიციული სუფრა რო გვაქვს ხოლმე რა. ყველა როდესაც მიდის ადამიანი, ყველა მოწეს თავისებურად გამოპრანჭულია ყველა, ხო? თავისებურად მოწესრიგებული, თავისებურად ჩაცმული. აი მაგალითად ვიღაცები არიან, ვინც თვლიან, რომ ცოტა უფრო მაღალი ფენის წარმომადგენლები არიან, შესაბამისად რაღაც პიჯაკით შეიძლება პერანგით, თუ სხვა თუ მაისურით არის პიჯაკით, პერანგით, მანერებით სხვანაირი აქვს, ანუ, ესე იგი მიესალმება ვინმეს თავის დაკვირით მიესალმება და ნუ შესაბამისი ეტიკეტის დაცვით დაიკავებს თავის ადგილს. ასევე იქ უბრალო მოკდავების ხედან მათთვის ვინც თავიდან ყველა ერთი სახით იწყებს, მაგრამ არის მერე კონდიცია, რაღაც სადღეგრძელოს მერე, მაგალითად ავიღოთ მე-10 სადღეგრძელოს შემდეგ ყველა ვთანაბრდებით. ყველა ერთნაირი ხდება. ეს პიჯაკი, ასე, აი აქ არის. დიდარი და ღარიბი ასე. ერთენაზე ვღნავით მერე ხოლმე ყველა. ასეც ეს ფენომენიც არის. ნუ არ ვიცი, მე მაქვს დაფიქსე, შეიძლება მე მიწევს ეს ადგილებში. არა, ეგრეა, ეგრე. ეგეთი არა, მართლა ქართული სუფრა ათანაბრებს. არა, ეს არის ადგილი, სადაც ტაქსის მძღოლი და ჯიპის მძღოლი ერთად კეიფობენ და თანაბრდებიან. მართალია რა, ასე რომ კაი რამეა ქართული სუფრა რა. და კიდე იცით რა, ხა მარტო ქართულ სუფრაზე ნუ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ ღრეობაზე ვსაუბრობთ და გართობაზე ვსაუბრობთ, აი კარაოკეში. შენ კარაოკე ხო? ოღონდ მყოფი ხარ კარაოკეში ორივე რა. ხო და წარმოგიდგენ ხა კარაოკეში დაკვირვებული ვარ, როგორ იწყება ხოლმე ამბავი, იმიტომ რომ ყველა სვეცკაობით იწყებს, გოგონები აი უკვეთავენ რაღაცა უფრო მარტინი, რაღაც ისეთი, რაღაც წვრილი კოქტეილი, კუბა ლიბრე მინდა და რაღაც სასწაულ კოქტეილებს უკვეთავენ ხოლმე და ჯერ იწყებენ რომ აი DJ-ს თამენ და აი DJ, აი რიანა მინდა, All Alone on a Fever. რიანასი და კიდე მინდა Maroon 5 Sugar. და ნუ ესეთ გარდიდან დაიწყებენ ხოლმე რა All Alone it was a fever. და ამას გაჩვენ როგორც კი გავა აი და წარმოიდგინე აი ფილმებში რო ხოლმე 2 საათის შემდეგ უკვე ტეკილებზე გადასულია იმედა შენ უკვე გოგოები არიან ამ მდგომარეობაში სვავენ ამ ტეკილას და იმპერატრიცა ჩამირთე გოგო იძახის იმპერატრიცა და რაც თავარია არ ხუმრობ გოგოები მღერიან Владимирский централ, I'm Хмит, ветер северный, этапа мистури, зелани мерена, да бичтан, მიყვარ ხარ შენ ჩათალახო შენ. აი მართლა ეხება. რა კარგია, კაი ხანია კარაოკეში არ ყოფილა. უნდა წავიდეთ ერთი და. უნდა წავიდეთ ნახოთ რა ხდება რა. ბიჭებო, ბოდიში, ვანიკო, ანუ სხვათა შორის რა არის, იცი რომ კარაოკეს გარდა კიდე რესტორანშიც ხო? სულ გვესმის მუსიკა ღრეობის დროს. მოდი ესე დავარქვათ, ამ ქვეჟანს ღრეობა დავარქვათ დღევანდელი თემის. და ესე იგი, ღრეობის დროს არის სასწაულის რომ ხა რესტორანში რო შედი ხა რესტორანში, ბოდიში ეს კიდე სხვა გაგება არის. ხო, როგორ მიდის ფანოღი, მიდის ერთი ამბავი და აცა ორ შამათიც შამათია, ხუთ შამათიც შამათია, რაღაცა და შამათია. ესეთი ხმა უნდა ქონდეს აუცილებლად რა და ბიჭო, ნელ-ნელა შეჩვეული ხარ რომ ამას ღერიან, მაგრამ შეიძლება ისეთი არაადეკვატური მუსიკა მოისმინო უცბად რომ გაგიჟდები. აი მაგალითად მე მართლა რესტორანში ვიყავი და დაიწყო თან ეთქობა ხალხური ეხერხებოდა გესმის და დაიწყო სიმღერა Trust and say when I'm loving you. Every day for a different you. Რაღაცა და different you and nothing else matters. And nothing else matters. და ამ დროს ვიღაცა ზიზდა დაიწვა გული. მოწონა. nothing else matters. ბიჭო, კიდე მაგალითად
ხო არის რომ ხანდახან სუფრაზე მოხვდები და არ გინდა რა და არც დალევა არაფერი უბრალოდ გიწევს რა იქ ყოფნა ცოტახანი მაინც და აუ ეს რა არის შეიძლება სუფრაზე მიხვიდე და არ სვამდე ხო და შეიძლება იდეაში მაგრამ თურმე არ შეიძლება რა ეხლა რო სუფრაზე არ სვავ რა ასე ქვია ამისთანა კაცი მოხვედი ერთხელ მეუბნები როგორ შეიძლება შენ არ დალიო მეთქი არ სვავ არ შეიძლება რას ქვია არ შეიძლება უნდა დაუწყით არ შეიძლება წამლებზე ვარ ექიმ ამიგზა კაი ბიჭო რა გჭირს შენ რა წამლი რა გჭირს რა ვიცი წნევა მაწუხებს მეუბნები და ერთ-ერთი მომისმინებიძეა აგერ რომ იყურებ სამი ინფარქტი მაგ გადატანილი და ვსვავ სამი თუ გადატანილი რაღაც ვსვავ კლასიკა არის შეიძლება ეს ბოლო кейფია მოკლედ ეგ არის რა სუპერ ეგ არის აბა სადგრძელოს უნდა დალიო თამადასაც უნდა მოусმინო და თამადასაც უნდა მოусმინო აბა როგორ გონია აი ხო ეს ფრაზა ხო ყველამ ვიცით ეს ყველას გაგვიგია რა მაგალითად ქორწილში არ არსებობს მე მგონი არ ძალიან ცოტა ქორწილი იქნება რავი 10-ობით ქორწილიდან ერთი იქნება სადაც არ გაგვიგია ესეთი ფრაზა აბა ჩემო ძვირფასო სუფრის წევრებო ანა მეინახენო კი ბატონო თარა მეინახენო ცეკვაც იქნება გართობაც იქნება მაგრამ ჯერ პირველ რიგში თამადას მოусმინოთ ამ დროს ხარ ქორწილში ანუ საქართველოს შეიძლება მარტო მოხდე ისეთ ქორწილში სადაც კვირდებიან რომ ცეკვაც იქნება და გართობაც იქნება თუ თამადას კარგად მოусმენ გაცეკვებენ და გაგართობენ აი ესეთი ფრაზა გვაქვს კიდე ერთი თემა არის რომ სუფრაზე თუ ხარ და თუ სვამ აუცილებლად სადაგრძელოები ხო უნდა ითქვას რა სადაგრძელოებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და კი და ერთ-ერთი ნუ ყველაზე მთავარი სადაგრძელო არის სიცოცხლის სადაგრძელო ხო კი ხო და სიცოცხლის სადაგრძელოს რომ დააკვირდე ხა სუფრის მიდის სადაც მოუწევს მე-10 მე-15 სადაგრძელოს კარგად ნასვამი ხარ უკვე და შენ რომელიც სიცოცხლის სადაგრძელოსო შეიძლება საერთოდ ნიშანწყალიც არ გეტყობოდეს სახეზე სიცოცხლე შენ ვიცვა მე-15-ზე შენ მე ხარ მოსაგონარი მე-15-ზე პირადად იქვე გიგონებენ მე-15-ზე მე დამლევის არა ვარ მაგ არა ძირი გამწ კიდე რა არის იცი ესე იგი აი არ ვიცი რატომ არა ეგეთი ანუ ესე დავაკვირდი და ესე ხდება რომ უფროსი თაობის ადამიანები აი რაღაც სულ აღმატებულობით ფორმაში ამბეს სადღეგრძელოს რომ აი მაგალითად მე მინდა დავლოცო უდიდესი ადამიანი, უდიდესი ოჯახის, უდიდესი мама, უდიდესი დედა. ეს არის ქალი, რომელიც არის უდიდესი დედა ქალბატონი ნათელა და მე მინდა აი დიდი სასმისით, დიდი გულით, დიდი სულით ვატყეგზელო აი ეს ალბა ადამიანი. ქალბატონი ნათელა მინდა ვატყეგზელო. და ამ დროს ეხლა ნახე რა ხდება უკვე დაბალ თაობაში. პატარა თაობა რა უფრო რა. უმცროს. ჩვენ არ ვიცი რომ თაობაში გავდივართ, მაგრამ უმცროს თაობაში რომ პირიქით ხდება, ისინი ყველაფერს ასაყვარლებენ. მე მინდა რომ აი პაწაწინა ქვეყნის წარმომადგენელმა, აი ამ პაწაწინა გულით და პაწაწინა სულით, აი ჩემი რა ვიცი, აი ძალიან აი პაწაწინა ოჯახის დედიკო, ჩემი პაწაწინა სოფუკას დედიკო, ქალბატონი ნათელა, აი პაწაწინა ჭიქით მინა დავლოცო და რავი, გაგიმარჯოთ, ძალიან მიყვარხარ, ჩემო პაწაცა ქალბატონო ნათელა. ყველაფერს აპატარავენ, აპაწაწუნებენ. და ახალი ჟანრია. არ ვიცი რა. სადე, შენ დაგიგია ეგრე სადღეგრძელო პაწაწუნობით? ამის გარდა. რახან ვაკეში ვცხოვრობ, იმც იმას არ ნიშნავს, რომ ესეც სადღეგრძელოს. ჯელოს სტერეოტიპი. ანუ ყველაფერს ვარ. ეს ამბავი ხო იცით რა გამოთქმა ხო იცით საერთოდ რა შარო საიდან მოდიხარ? კი. ჩვენ დავადგინეთ საიდან მოდის შარი. ისა გაეცა ამ კითხვას. გაეცა პასუხი. შარი მოდის არც მეტი არც ნაკლები გვერდზე სუფრიდან. კათხლეშილი მთვრალი მოდის შენ ცოლთან და ეუბნება რომ არაფერი არ აინტერესებს უნდა ეცეკო. წამოდი. ნუ შარი მაკედან მოდის ეს აუცილებლად გავარკვი შეიძლება მისამართი სხვასთან მივიდეს მაგრამ გვერდით სუფრიდან ზარიც იყოს ეგეთი გიორგი შარიანი ერთი ამბავი მაქვს კარგი რა სუფრას რავი სუფრასთან დაკავშირებით არის სუფრას გააჩნია ქეიფთან დაკავშირებით არის კი ქეიფთან დაკავშირებით არის რა მოკლედ ეგეთი ამბავია რა ზესტაფონში 90-იანებია რა გაქანებული 90-იანი წლებია და ჩემი უფროსი მეგობარი, ერთ-ერთი ჩემი უფროსი მეგობარი ასწავლის მოკლედ მუსიკას. ის არის სადღაც ამ დროს 40-ს გადაბიჯებული ადამიანია რა, 40 წელზე მეტი ასაკის არის და მუსიკას ასწავლის და ყავს თავისი მოსწავლეები თუ სტუდენტები, სადღაც მუსიკალურ ამბავში ასწავლის და შეუყვარდა ერთ-ერთი თავისი სტუდენტი. მართლა ძალიან შეუყვარდა ერთ-ერთი თავისი სტუდენტი. სტუდენტია რა, ხელი 16 წლის, 17 წლის, რა ვიცი. თვითონ არის 45-ის.
ნუ 40-დან 45 წლამდე არის და სადღაც 17 წლის სტუდენტი შეუყვარდა. სიგიჟემდე შეყვარებულია რა, რა ქნას შეყვარებულია და ერთი დღეც არის ესე მახსოვს ხედავთ რა და ეს ჩემი მეგობარი ზის და თავისი ამის კიდე მეგობრები, მუსიკოსები არიან ისინიც რა, ამ გარდა იმისა რომ ეს საპედაგოგიურ საქმიანობას ეწევა და ასწავლის მუსიკას, გარდა ამის გარდა კიდე უკრავს რაღაცებს თავის ერთობა და მოკლედ ეგეთი ამბავია. სვამენ ესენი და რომ დალის ამას გაეხსნა სიყვარულის ბუშტი და გამოუტყდა თავის მეგობრებს რომ და მიყვარსო რა ჩემი სტუდენტიო და ეხა იმათაც გადახედეს გადმოხდა ამან თქვა რომ დაასახელა რომ აგერო ზესტაფონის ახლოს კაი სოფელი ერთ-ერთი გემრიელი სოფელი რომ ჩახვალ და მინიმუმ კეიფის გარეშე რომ არავინ არ გამოგიშვებს და იქედან არისო და აი ესე მიყვარსო და ამათაც მეტი რა უნდა აბა შეძახეს ამას ეხა რა აბა წავედითო ეხლავეო და სოლი უნდა მოიყვანო ხელი უნდა ითხოვო და აი გამოიტანა ამან მართლაც ბეჭედი გამოაძრო, ჩაიდო ჯიბეში, წაიყვანა ეს თავის მეგობრები, მოიცვეს რაღაცა 2 ცალი პიჯაკი 4 კაცმა, ერთი ამას ჩააცვეს და ხო, არა, მართლა ნამდვილი ამბავია რა. ჩასხდნენ მეგობრის მანქანაში რაღაცა საბჭოთა 07 თუ რაღაცაში და შეუდგნენ ამ სოფლის გზას. მივიდნენ ახლა ამ სოფელში და აბა იკითხეს ახლა არის ის არის ოჯახი. თორანები აქ თან უკვე კაი შეგუგუნებულები არიან და რომ მივიდნენ ამ სოფელში იკითხეს ახლა აბა საცხოვრობს ეს ოჯახი და მიასწავლეს რომ იქ ცხოვრობს მივიდნენ დაუძახეს გამოიხედა ამ კაცმა სტუმრება მოაკითხეს გააღო კარი შეიპატიჟა სტუმრები დაასვეს რაშია საქმე გაეცნო მე თქვენი შვილის მუსიკის პედაგოგი ვარ ლექტორი თუ რაღაცა აუხსნა ამან და ნუ კარგია ვინ გეკითხება ჯერ ამეს დააჯექი სტუმარი ღვთის არის და აბა დასხდნენ რა ხდება რაშია საქმე და ესენი არიან 4 თუ 5 რა რაღაც ეკითხება კი ბატონო გამარჯობა ყველაფერი კარგია რა ხდებაო რატომ მოხვედითო და მეო ეს ჩემი მეზობელი უბნება ჩემი მეგობარი ბიძა ჩემო იმიტომ მოვედიო რომ თქვენი შვილი მიყვარსო და მისი ხელი უნდა გთხოვოთო რა ეხა ამ კაცისთვის წარმოიდგინე რა არის იცის რომ თავის სტუდენტი ყავს შვილი რომელიც მუსიკას სწავლობს სადღაც და უცებ ლექტორი მოვიდა უყურებს ამას ეს არის ერთი 40 წლის და ეს ეუბნება თქვენი შვილი მიყვარს და მისი ხელი უნდა გთხოვოთ და ამ კაცის რეაქცია პირველი არის კი მაგრამ თქვენ თუ იცითო ჩემი შვილი რამდენი წლის არის როგორ არ ვიციო ახლა ეს როგორ არ ვიციო რას ამბობთო აბა რა ხია ჩემი სიყვარულის ასაკი როგორ არ ვიციო 17 თუ 18-ის რავი 18 წლის არისო რა შენ რამდენი წლის ხარო ჩემო მეგობარ ბატონო და მე 42-ისო ახლა მერეო სად ჩემი შვილიო 18 წლის გოგო და სად 42 წლის შენ რა შუაშიაო ეს ყველაფერი ეხა ეს გამოძვრა სიტუაციიდან ო ბატონო მე წიწილის ხორცი მირჩევნია დედლისას იუმორით გამოძვრა შენი დედა ამ კაცმა ატეხა კივილი სოფელი მოიხმო აი ხალხო მომეხმარეთ არსად გამექცნენ ამათი დედას გებიცები ბატონო მე წიწილის ხორცი მირჩევნია დედლისას შვილზე ეუბნება შვილზე არა ის მომეწონა ბიჭო სოფელსო დავწოვო რომელიმე არ გაგვექცე საქმოდი დედას გებიცები აუგან როგორ დამთავრდა ეს ამბავი იცით ეს სოფელი არ დაჭირდა იმ კაცს რა ეზოდან ვერ გადაასწრო ვერცერთმა ვისაც ვერ წაცვლა და არ ჩაცხო ამათ იმდენი ურტყეს ამ სოფელმა ბოლოს და ისე გამოიქცნენ ის მანქანა რითიც ავიდნენ იქ დარჩა და მთელი გზა ესე ნაცემები ჩამოვიდნენ მე ვიღაცები ავიდნენ მანქანა წამოიღეს და მოკლედ მე არ ვიცი მოგესწავლა როგორ გავგზავნა მაგრამ ამბავი ეგრე იყო რა აუცილებლად ნაღვნიშნო ერთი რამე რომ აი არის რაღაცები რაც აბსოლუტურად ყველანაირი სუფრაზე შეხვდება ანუ საქართველოში ყველანაირი სუფრაზე შეხვდება რა პირველი უცნობის მატარებელი. აუცილებლად სად მივყავართ მატარებლის ლიან დაცდა. ხო, რა თქმა უნდა და მე აუცილებლად ერთი მოვა ხოლმე ესე. ამოგიყვანს სად მივყავართ ეს არის კლასიკა. ან თან მაგას რა დროს გიკეთებს, იცი? შენ რომ ამ რაღაცაში არ ხარ ჩართული, ან ჭამ. უცებ და კიდე ერთი რამე არის, რაც აუცილებლად შეხვდება და აი ერთი რამე რა თავისი წესი აქვს სხვათა შორის როგორ უნდა მოყვე ანეკდოტი სუფრაზე. დრამატურგილოს სწორად უნდა გაალაგო და გაშალო ანეკდოტი. როგორი ისეთი აურზაურიც არ უნდა იყოს სიწყნარე, ერთი და იგივე ინტონაციით მოდის ტიპი. და გეუბნება რომ ახალი იცი ახალი? ახალია რა. მამა ეუბნება შვილს, მამა რომ მამაო ქალი მინდა ქალიო რა. მამა ეუბნება შენ რა ქალი მე არ შეგორ. ამას ეგ რა ჟანრია?
ეგ რა ჟანრია, იცი? ეგ კომანდა თავის თავს უყვებიან მაგ დროს ანეკდოტს. просто ვიღაცა ჭირდება რომ ეგ თავის თავი გააცინოს. ვიღაცას უნდა მოუყვეს რომ თავი. აუ ერთი ამბავია ნუ სუფრის მე რა თქმა უნდა ეხა არ ნაბახუსები რაღაცები დავიკიდოთ პირდაპირ პახმელია ქვია ამ ყველა. ეგრე მოუყვეს. ქართული სიტყვა პახმელია და იგი და ის ძველი. ახალია, ძველია. 20% ხო მიღებული. ორი სიტყვა ვერ ავიღოთ იქიდან. ხო და რაღაც არის ის არის მივდივარ ერთხელ მივდივარ რამდენიმე კაც სამნი მივდივარ ხაში ხო გინდა არის ძალიან ცუდა ჩაწეფლებული ხარ და აი ხაშამდე რომ სახაშემდე მიხვედი როგორც იქნა შებობღდი და ერთი სული გაქვს რომ აი ეს გააკეთო ხრეპა რა ამ ხაშის რომ ხაში ჭამა და სიცოცხლის ელექსირია რა და მიდიხარ და ეს კიდე ერთი სიტყვა წავართ პორტუჩკები რა და დახლიდარი თაღი რა დახლიდარი ესე ზის რა რაღაცნაირი სახით და მიდიხარ და ხაში გვინდა რა თუ შეიძლება რა ხაში გვინდა და ის გეუნება რამდენი ხართ სამი დროზე გინდა აუ მაიცა და შენ ინდური კინოს შეფასება გაქვს ვაი და არ არის ვაიცა თუ არ არის გახედავს იქით სამი ხაში გამოვა და პაუზაა დითხნე დუკ გიცებს რომ გერხე ვაი შეიძლება ორი იყოს რა და არის იქიდან არის აუ და მოგეშება და გემრიელად ჭამთ რა და ცოტა ხაში გავიხედე კიდე სხვა კომანდა შემოდის 1-4 კაცი და ხაში გააქვთ რამდენი ხართ იქიდან 4 აუ ჯიგარიზმა გიასმაგებს ამ სიყვარულს რა ყველას ეგრეუბნება ყველას ვაფშე დღეს ჩვენ ისეთ თემაზე ვილაპარაკეთ. ხო. ისე ვილაპარაკეთ, ისეთი გულითისელი სულით, იცოცხლე. რომ სხვა გზა არ აქვს, მაო. მე გეუნებით, არ მაწყენინოთ. აქედან ყველანი ჩემთან. აი, ჩემთან გაშინ მერე ჩემთან. ოპ, შეგენაცვალე? ჩემი. სპონსორები ხო არ მიგვესვა და ისე ხო არ სპონსორები უნდა გვისვა. ამასობაში გეტყვით ჩემო საყვარელო მაყურებელო რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია ნატურალური წვენებისა და კონსერვების მწარმოებელი კომპანია კულა და ბეთმარკეტი ლიდერბეთისგან. თავარი ბიჭები ბრუნდება ეთერში შეგასწრებთ ჩვენი პარტნიორია ნატურალური წვენებისა და კონსერვების მწარმოებელი კომპანია კულა და ბეთმარკეტი ლიდერბეთისგან. დღევანდელი ჩვენი შოუს სტუმარია უსაყვარლესი უნიჭიერესი ადამიანი ლაივებისა და მოდის მამა მაშასე ზალიკო ბერგერი შენ გიყვარს ყურადღების ცენტრში ყოფნა ასე რომ დაჯიქსმენდა ცენტრში გამოიყურების შესანიშნავად რა გასხიეს რა Tom Fordi, რეკლამაში არ გავიდეს მამა. ვაიმე რა კარგი სუნია. შენგან ვიღებულ მისაღებია ყველაფერი, ხო იცი მამა? ვაბარა ვაიმე თქვენთან. როგორ? მე რა ვიცი რა ვქნაც რა ვქნაც ეს შენ თავს გულისხმობ პატივისცემისისას მრავლობითში თუ რა? ხო, მეფეები თავის თავს. ვაბარა. ზავს. High heels. ბავშვებიდან მაკეთებ შენ პაროდიის და მე ხარ რაღაცნაირად დაგელაპარაკები შენ და შენ უბრალოდ მითხარი რაღაცა შესასწორებელია, არ არის შესასწორებელი ინტონაციების სწორია თუ არ არის. მოგეთ ეს ბიჭი თელი ასე რომ გავისაუბროთ აშალა. კითხვასაც კი ესე დაგისვავ. პირველ რიგში მინდა გითხრა რომ ძალიან ბერს მოგზაურო. ძალიან ბერს მოგზაურო და ერთი მითხარი, რაიმე უცნაური თუ გადახდენია ერთი მითხარი რაც დაგიხარ ქვეყანა გაქვს მოვლილი, sorry but this is true. აი მოიწონა შენ სიცილი მაგ დასაკვეთი. ბიჭო, ყველაზე მაგარი არის რომ ამ დროს თელი გულით იცინი. მე გულით ვიცინი რა გინდა. კარგი ერთი მოგვიყევი რომ მოგზაურობ დადიხარ ამდენს ლაივებს ვთავაზობ, ამას ვთავაზობ, იმას. მოყევი ერთი რა ხდება მოგზაურობის დროს რა გადაგხდება. ზალიკო ლაივა, რომელი ერთი მოგიყვა ეცერე რა ვიცი რა.
ეს არის ახლა ილოს პაროდიის პაროდია. აი, ზუსტად. რა რომელი ერთი რა მოყვე, მე რა ვიცი ფრენას რა მოდი ჯობია. მე გეტყვი რა მოყვეს რა. მე ვიცი ამის და ნინას ამბები. ერთი განსაკუთრებული ამბავი აქვს. ამის და ნინას ფრენას შესახებ რა და თუ მოყვება ძალიან კაი. ნინა ტრიელოზილი ძალიან მოვიკითხოთ. ნინულა ტრიულა. ესება მოკლედ ბერლინში აღმოვშდით ერთად და ხონუ ისა ეხლა სათამაშოებთან დაკავშირებით რა ვიცი ახალი ტექნოლოგიებია გამოსული თქო დედამიწაზე და ესეც ასწორებლად წავედით და თან დოიჩლანდში გერმანიასა იმე ღმერთო ბერლინში მალე მომახვედრე ხო და მოპრინავთ ამ ბერლინიდან ამ დროს თბილისში ქარია თურმე თუ შევედით ამ თვითმფრინავში მე არა ხოძე ვიყავი მოკლედ და ერთ გამაჩუმეს ესე იგი არც მეცინება და რაღაცა დამალევინა ამ წრიალჟუმდა და ბრახდა გავიტიშე ესე იგი და უკანზია თურმე ანიტა რაჭველიშვილი დავით ქმარით კიდე მე რა ვიცი რაღაცა ცნობილი პერსონები მოკლედ სელებრიტების რეისი ანუ ვარსკვლავების თვითმფრინავი გამოვიდა. და ეს ხო დამეძინა ესე იგი და თვალებზე თან იმას ვიკეთებ რა ქვია თვალების წასაკრავს ესე იგი და წრიალნინა ვეთებისის და ეს აბან გამოგვიძა ამ ხომ და ეს ვარდნის დროს თუ რა ახლა დაждომის დროა თურმე ანუ და მე ხო ძინავს და ხმამეს ვარი წერია კაც. ხო ნუ რა ვიცი თვითმფრინავი თურმე დედა დააქნეს აგეთი. მოყვნენ ბიჭო ხალო მე ვთხარი შენ ათაბებ თუ გეჟინია აი მე მოდიჩი გადაცემა ხო გამეგატის 13+. არის. ნინასთან ერთად ფრენა ძალიან კარგი ყოფილა. ეს ვედა ცოტა ავიწიე ეს და რო ავიწიე დავინახე რომ აი პირდაპირ ეს ფთა აი ესე გვერდულად მოპრინავს და ეგრევე ჩამოვიწიე და ცოტა შემეშინდა ვიქრე ჯობია მეძინოს და ესე და მოკლედ თლივს დაჭდა ეს თვითმფრინავი და ეს ანიტა რაჭველიშვილი ქმარი და ძაღლი უჭირავთ ხეჭიდან და ნინა ეუბნება ვაიმე ხო რომ ჩამოვარდნილიყავით თუ ამდენიო ვარსკვლავი დავიღუპებოდ ახლა ასე რომ შევყვე ძალიან ბევრ ამბავს მოგიყვება და ხო არ გადავიდეთ მე ვფიქრობ რომ რაღაცას რომ იპირე ამ სიცილში ასე ოსტატურად ხარ გადავიდეთ თამაში ხარხარში რამე ოსტატური გადასვლა ხო არ გავაკეთე ხო ეგ აუცილებლად უნდა გითხრათ რომ აი ბევრ იუმორისტულ შოუს აქ ხოლმე აი ეგ თამაშები და ისინი და რაღაცა სცენარისტები რაღაცა თამაშებს წერენ და ისა და თქვენთან ერთადერთი გადაცემა არა თამაში ხო და მზად ხარ თამაშოს ძალიან მალე მაგარი თამაშებით დაგიბრუნდებით. ამ თამაშს ეწოდება ფეშენის სადარაჯოზე. რას ნიშნავს ახლა? ჩვენი სტუმარი შევმოსეთ აბჯრით, ცოტა ქართული სულისკვეთების თამაშია ესა, შევმოსეთ აბჯრით და ის გაგვიძღვება ერთთან საბრძოლოად. მზად ხარ ზალიკო? დად ვარ მზად ხართ ხალხო? ო მეფეო ერთი ნაბიჯით წინ. მეფეო გვიყვარ ხარ? მუსიკა me too დაგვიცავი. ქართველნო ხლარო ერთულნო და ერთულნო სამშობლოს ორი წხვი მტერი მოადგა ერეული წხვი და დაუნდობელი როდესაც ჩვენი სამშობლოს აოხრება და აწიოკება სურს მეკვეთოთ მტერს და ვიობოთ სიკვდილამდის ერთად გუგი არ ვარჩენოთ რაც ჯაბალთატესია ჰეი მეობრებო ყველა უკანასახები გზა უნდა ჩამხერგოთ ერთ მუშტად უნდა შევიკრათ მაგრამ ერთად ყოფნა ვერად გახდება თუ მაღალი ღმერთი ჩვენთან არ იქნება ბეტონი მიგვატოვებს This is true ბეტონი მიგვატოვება ტალახებული ბრძოლის ვეცდება This is true. ჩემი თალასანდრობით ვერავინ დაგვამარცხეს This is true. ჩვენ არ დამარცხდებით შეხედეთ ვის ვებრძვით რაც გამხართ საუბრად მომიხართ და რა გაწვიათ თქვენ ძონძებო და ბანძებო უგემოვნო მტერიც არ გვინდა This is true. შემოვარდნენ ჩვენ ტერიტორიებზე შემოსევას ხომ თავისი წესი და რიგი აქვს რა დროს მიიღო თქვენ ჩემისებო ეხლა ბრძოლის ველზე კი არა მაიამიში უნდა ვიყო და ვგულაობდე ჩემ ნაზირ ვეზირებთან ერთად
This is true. ჯერ იყო და წელის ერთი შემოსება მომიგერიეთ. ამ კორონას ერთი ტალღა მომიგერიეთ. ველოდებით მეორე ტალღას. ჰეი, ოსრე გავარვოსტეთ. არავინ დაინდოთ. მოიმები დახოცეთ და სვეტკები მწყება დაიყვანეთ. This is true. This is true. ესე იგი ჩვენ შემდეგ თამაშს ჩვენი ერთგული მაყურებელი უკვე იცნობს ამ თამაშს ქვია ამოიცან ვარსკვლავი. რაში მდგომარეობს ჩვენ ახლა ჯგუფებად გავიყოფით, გუნდებად უпроსტოდ. მე და ნიკა ვიქნებით და ილო და ზალიკო იქნებიან. რაში მდგომარეობს თამაში? აქ დაგვიმზადეს ჩვენ ცნობილი ადამიანების პორტრეტები. გუნდის წევრი ამ შემთხვევაში ილო აიფარებს სახეზე და შენ ნებისმიერი მინიშნებით უნდა გააგებინო ვინ არის ასახული ფოტოზე. ასაგებია? სახელი არ უნდა თქვა, გინდა პაროდია, გინდა მინიშნება, გინდა სიმღერა, რა ვიცი, რაღაც თუ და მიანიშნო ვინ არის ასახული ფოტოზე. კი მე ვნახე უკვე რესპუბლიკის მთავარი მომღერალი დივა რო ყავდათ ლელათო და თან ჩემი ფოტო შევდა და ფოტოშორის მწვინვალედ გააკეთა. კი, არაჩვეულებრივი და ეგრევე გამოიწანი. ესე იდეგინე, ესე იგი. ხო და ჩემი საყვარელი თამაშია ეს და მამა. არაჩვეულებრივი მე წავთობადი რომ და ისე რომ როგორ დავიწყოთ? მე და შენ დავიწყოთ. მოდი დავიწყოთ. კარგი. აპლოდისმენტების გარეშე არ დავიწყოთ. აპლოდისმენტები გვინდა და ვიწყებ. მაშასე რიგით შემხვდა მე, ესე იგი ავიფარებ მე ფოტოს და ნიკამ უნდა ამიხსნას ვინ არის ასახული ფოტოზე. კარგი ეხლა ეგრევე. კი, არ არის. და დაანგასაჭისი ხარ. Yes. Down me dictator. Down me dictator. ისი ფრაზა ყველაზე გამახსენდა. და მე ვერ გამიხსენე. მე რა მინდოდა, ის ცოტა გართულება მინდოდა, მაგრამ ვერაფერი, თული ვერაფერი ვეღარ მოგიგონე. დიქტეიტე. კარგი ჯერია. ილოს ჯერია, ილო აიფარებს და ზალიკო გამოიცნობს. 1 2 3 წავიდა. აი მე. ვიჩალი ჩემტრაბეს. არა ბაბა. ეს მინიშნება იყო სხვათა შორის. მიფარე სახელი. კამერაში არ დაინახო. უბრალოდ იმდენად მაინტერესებს რეაქციები. ბატონი. ხონა გავიგო, ხონა გავიგო. პაროდია გააკეთო თავისუფლად. აი მე ხოდა პაროდიას ვერ ვაკეთებ ეხლა ბატონი. ბატონი. ყველა ბატონს ეძახის და ბატონები თუ ისენიებენ. რამე კიდე რამე. იძდეირაო. რაო? ანეკდოტებს რო ყვება, იძდეირაო. ბუტკა. ინაო. შედიხალო ბუტკაში? ხო. ბატონი მიძინა, ხო? აი. მიძინა ივანი შენი ბატონი. ესეც რო ბატონობით არის რა. ბატონები როგორ თქვა ისე თქვი? მე ნუ გადავაგრა. შემდეგი მე ვარ. აბა, ვანიკო, შენიც მოინდომე. 1 2 3 ვინა ვარ? ოჰო. ჩემი პროფესია ერთგვარად, ჩემ პროფესიასთან ახლოს არის და მაისე თუ პაროდია. მე ხო პაროდიებში ყველაზე ძლიერი ვარ. აგვინდა შემჭამე, არა ეს სხვა არის. არა უგავს ხმა. ეგეც მინიშნება. ეგეც მინიშნება უგავს რა. დგამს. დგამს. მაგრამ არა მარტო ჩემ ხო ეგ არის რეჟისორია. ხო მართლა? ხო აბა რეჟისორი. ზალო შენი ჯერია. აბა. უიმედედა. მაგრამ ილოს რა გენაღლება პაროდიების ღმერთია. არა, როგორ გეგადრება? ვიღაცებს აღარას კი ვერ ვაკეთე კაცო. ესე იგი, ხვალინდელი დღეს სამშაბათი ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანებისთვის, რომლებიც დაავადებულები არიან ნეპტუნის სფეროში. თქვენ უნდა გააიაროთ. თუ თქვენ შეხვდებით ზალ ხეცურიანს, აუცილებლად მიესალმეთ, რადგან ის ასხივებს პოზიტივს, ეს მნიშვნელოვანი არის თქვენთვის. აი ძალიან კარგად ახსნა მართლა. შავი ფარი შედის. შედის. შავი ფარი შედის. შავი ყინწილესო. ნეპტუნის ეტლში. დიახაც, ნეპტუნის ეტლში. ვინ არის? ისაც აღარ.
დავიფიცები რომ გამოიწვიო. მე უნდა გამოიწვიო. ანუ მე უნდა ავწიო თუ შენ? ოდა მე Baime. გაგაცნო გამომაცნობინე. ანუ მაგით მართლა ხო ანუ ეხლა მომიშმიდე ბანო. შეხლა ჩვენ კი ავჭირდები ხო კაი ბიჭებს. შეჭიდებთ ექვეყანას. Bravo. აი გერგავაკეთე. კარგი, შემდეგი. დილო. აი Baime. ეხა მინიშნება საკეთებ. პაროდიას აკეთეს, პაროდიას. ჩემი ვერა. რამე სიტყვა მითხარი? ჩემი მღერი ხარ კარაოკეში. და მოიუბარ ამე. შენ ხარ? This is true. This is true. 1 2 3 იავან. აი ნაიძ გრი. აი რა ბიჭო. არა, ვერ გავი აგის ხმას ვერ ვაკეთებ, მაიცა პაროდია არ გამომდის. ახსენი. მომკლავს ახლა ჩემი სენს რატო ვერ გააკეთებო. შენ აი ვერ გამოვიცანი, შენ მომეხმა. მამიმა არ მეთხლება ქულა, მითხარით რა მიმახვედი. მამიმა ჯავრებინე რა. ჩემ მეგობარმა სერგო. მეც ვერ ვაკეთებ. ანუ რაღაც იცი რა არის რა. რაღაცნაირია რა, ნამდვილი ქართველი. ჩვენი ზვაკაცია და ჩვენი ზვაკაცის მამაც არის. ხო. აუ, გუშინაინც არ მენახა. ზურა როგორ მიყვარს ხარ მაპატიე, ძალიან. როგორ ჩაუჩუსლავანი მაგაციც არის? კი, ჩამიგარა. ზურა ძალიან მიყვარ ხარ. აი ის ოხერი რომ შენს პაროდიას ვერ აკეთებს, აი აქ ცუდად არის საკ. Sorry. ოჰო! კარგი, ზალიკოს ჯერია? რაღაცა ესე რასაც ხედავ თაყურა. ზალიკოტო. შეგენაცვალე, შენნაირი. Baime, givia. Ami batzoi khoides publike. ასე მეგობრებო, ამ თამაში გაიმარჯვა მეგობრობა. ჩვენ ერთი ქულა დავკარგეთ. ყველას გენაცვალე. ჩვენ ერთი ქულა დავკარგეთ ზალიკომ და ილონგა. გარიგომ და ილონ, მაგას მე. Amobigez. ხალხი სიყვარულია, ზალიკო. თუმცა მეგობრებო, ამით თამაშები არ დასრულებულა, თქვენ კიდევ ერთი თამაში გელოდებათ. ამ თამაშს ზალიკო, ჩემო ზალ, ქვია შექმენი სადღეგრძელო. რაში მდგომარეობს ახლა ეს თამაში? ხედავ დოლურას, უბრალოდ აკვარიუმს, სადაც ფურცლები არის ჩაყრილი. თითო ფურცელზე დაწერილია 3 ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული სიტყვა. იმის ლოტოტრონის პრინციპით უნდა ამოიღო ერთი ფურცელი და იქ რა სიტყვების წერია, ამის გამოყენებით უნდა თქვა სადღეგრძელო. შეგიძლია იგავარაკათროყვებიან სადღეგრძელო, შეგიძლია პირდაპირ სადღეგრძელო. მოკლედ, სრულიად თავისუფალი ხარ. თავარია რომ ეს 3 სიტყვა გამოყენებულ იქნას. მზად ვართ? მზად ვარ. Ai ramea. დაუ, ნიგერ ხოლმე. Abra. ილო, ხარ დაიწყებდი. დავიწყე. მოვყვეთ? ხოდი, აი მე დავიწყე. ამოურია ჯერ კარგად, ამოურია და ისე თვალებს გონია რომ მიდი შენი ბედია. გავაბედნიერო და რაღაც ეგრე არ ამგონია რომ იყოს მე. აი ესეთი სადღეგრძელო შეიძლება თქვა რომ გავაბედნიერდეთ. აჩვენი ხარ რა სიტყვები რა სიტყვებია? ბოლო ერთი სიტყვა რო არ განა. ხვიტკი. Sensitiuri მუტრუკი. სენსიტიური მუტრუკი. მომემზადეთ, აიღე ფიალობ და დაცხე სადღეგრძელო. მე მინდა აი მუტრუკი სადღეგრძელო თქვა. რომელიც არომა აი მუტრუკების მიუხედავად სენსიტიურიც არის განა. ხვიტკი გაზდის, მაგრამ მაინც საყვარელზე ფიქრობს. მე მინდა კაცი დავლოცო, მუტრუკი. თან რო სიყვარული და სენსიტივი შეუძლია. გენაცვალე! პრივაბად, უცებ პრივაბად. აგზელებს სუფრას მუსიკა დავტოვეთ.
ჩემი საგრძელო. ეგენაცვალე. გაშრა ყელი, გაშრა, გასულ. რა იყო ეს? რა მოიგონეთ ახლა ეს? რა წერია? კონდახი, ნიყვი და მანდილოსანი. აბა, მოусმინოთ, მეგობრებო. კაცი ლაპარაკობს სადღეგრძელოს. მოდი ძმებო, აი ამ სასმისით, მანდილოსნების სახით კონდახს გაუმარჯოს. აუმარჯო. სიავა, ნიყვი შეგვიწვი რა ბიჭებს რა. რაღაცა გამომივიდა რა. ზალო, მიდი. აბა, ბიჭო, კაი გასართობია კი, ისი. მაგარი. სუფრაზე უნდა შემოვიტანთ. აბა სიჩუმეს სუფრასთან. რა სტყვები გვაქვს? ოცნა პირდაპირი ცისარტყელა. ოცნა პირდაპირი ცისარტყელას. პირდაპირი რა არის? პირდაპირი ხერხი, აი ორი მე კაცი. პირდაპირი გავიგე. პირდაპირი? პირდაპირი. აბა, გაუმარჯოს. ცისარტყელა რო დასნათი ის იმოკაც პირდაპირი რო უჭირავს და ერთმანეთს ოცნიან. გაუნდა გქვა. ისი აი ხა ამაზე სიცილი არ შეიძლება ეს საგრძელო უნდა დავიდე. ბოლომდე ისწრება, ბოლომდე. ხოლოც აი ჩემი ჯერია. აი, ვარიჩკა ვიდე. მე მინდა მეგობრებო ერთი ლამაზი სადღეგრძელო შემოგთავაზოთ რა. აბა ნახოთ რა შემოგთავაზებ. აბა ნახოთ რა შემოგთავაზებთ. აი სექსი, ბრტყელტუჩა, კაქტუსი. შენი ჯერი მე. ძალიან ძიძეს უკიდეგანო უდაბნოა რა. კაია. ერთ-ერთი ბედუინი. მოდის და მაგრა უნდა მოდის და სექსი. რა ქნას? ენაცვალე. რა ქნას ამ კაცმა? გაიხედ, გამოიხედა, კაცი შვილი არ არის. არავინ არ არის, დაინახა კაქტუსი. მიუახლოვდა, უყურა და რა ეკნა ახლა? კაც უნდა. ახლა ჯიბე მოიქეკა, ტყელტუჩა უდევში. ამთხარა და მივიდა, მოდი ამჭიქით. იმ მიზან დასახულ კაცს გაუმარჯოს. ნებისმიერ სიტუაციაში თავისასროლ გაისწორებს. ეგეთები, აბა. აბა შემდეგი ილოს მიართვით სასმისი. ენაცვალე. ერი, ფისუნია. იტაყნე ბოლო. მიდი. ერთხელ ჩემო ფიზუნია. აზბეგის მთაზე ერი მოაბიჯებდა. დაღესტნელი იყო. გზად ერთი ფისუნია შეხვდა. ეკითხება. ფისუნიაო. აქ რა მოგიყვანაო? ფისუნია ეუნება. დარდმა მომიყვანაო აქ. რა დარდმაო? გააფუჭდაო ხალხი. აღარ მეფერებიან. ჩვენი მტერი დაჭრილი იყო. ადგა და იდაყვით მოეფერა. მე იმ კაცის სადღეგრძელო მინდა თქვა, რომელსაც იარების მიუხედავად ფისუნიას მიმართ სითბოს გამოხატვა შეუძლია. აი, ბრავო, გაუმარჯოს. იდი ნიკო, ეს გითხარ 2-20 სიტყვა, 3-20 სიტყვა. 3-20 სიტყვა. 3-20 სიტყვა არის. აი. რა არის? ჟანგი, ტრაკი და დისციპლინა. მოდი მეგობრებო, ჩემო ძმებო, ამით იმ კაცს გაუმარჯოს, რომელმაც დისციპლინა იცის რა. ამ ცხოვრებაში რასაც გაატრაკებს, იმის ტრაკი აქვს რა. და აი ამ გამტრაკებლის ტრაკზე ჟანგი არასოდეს ეკიდებს. მოდი აი ამ კაცს გაუმარჯოს. მოდი ძმებო, შემოგევლო. აი ამ უჟანგავ ტრაკებს გაუმარჯოს. შემოგევლო. აი ამ აგრეთვე თამადობი. მიდი ზალიკო არჩიე. მილი აღარ არის. ერთია და ერთი ჩემია. რა გვაქვს? სიყვარული ბაყაყი დენის ქვითარი. შემოგევლე. ზაცი გამოვიდა. ენაცვალე. სახლთან ფული არ ქონდა. აჭირვებაში იყო. ასისა. კარები გააღოდა. დენის ქვითარი დავარდა. დადურდა, დაისტრესა კაცი, დაეცა მუხლებზე. თავი უნდა დაერწყა და თავი ბაყაყს დაარტყა.
თურმე იქვე ბაყაყი მჯდარიყო, სველი და საწყალი. იფიქრა კაცმა, ამ სიყვარულში ეს ბაყაყი თუ ამყვებოდაო. ეს იმ სიყვარულს გაუმარჯოს, ბაყაყიც რო თავის სიტყვას გეტყვის. და მე მინდა ბოლო სიტყვა გითხრათ, ბოლო ჩვენი მტრის აიყოს და ამ ფრაზე. აბა თქვენ გენაცვალეთ, ესე იგი გოზინაყი ძუძუ წერაქვი. შემოგევლე. წივალე. დალ, ოქროგაცია. აი ეს არის ოქროგაცია. ზემო წერაქვეთში ერთი კაცი ცხოვრობდა რა. ძირძველი წერაქველი არ იყო, მაგრამ ზემო წერაქვი. ძირძველი წერაქველი არ იყო, მაგრამ ის აყავდათ რა, როგორ არის? თავადები რო გლეხებს ასდევინებდნენ ხომ? აჰა. ყავდა იქა ძუძუმტე. უჰ, წერაქვში. ხო და ღარიბი ოჯახი იყო და ახალი წელი იყო და ამ ბიჭის დედამ დედობილმა გამოიტანა ერთი ცალი გოზინაყი. უყურებენ ეს ბავშვები და ეს ჩვენი ზემო წერაქველი მე არ მინდა ჩემი ძმისა იყოს ეს გოზინაყი. ასე გენაცვალე. აი, ამ ჭიქით იმ სიტკბოს გაუმარჯოს. გოზინაყსაც რო დაგაკიდებინებს. შემოგევლე. ჩვენ სუპრად გაუმარჯოს. ზემო წერაქვს გაუმარჯოს, ზემო წერაქვს ბიჭებო. ბიჭებო, აბა, რა ვიცი, რა გითხრათ, მშვენიერი დრო გავატარეთ. ჩემო ზალო, კაი კეიფი იყო, კაი დროს ტარება და მე და საჩუქრად. აუცილებლად. აპლოდისმენტები მოდი რა საჩუქრამდე. ზალიკოს აპლოდისმენტები. ლიდერ ქართი ბარათი ლიდერებისთვის უნდა გადმოგცეს ეს 500 ლარი არის და დარიცხული და ისე თამაშს შეგენაცვალე რა. ჩვენი სტუმარი იყო ზალიკო ბერბერი. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. დღეს ჩვენი შოუ დასრულდა, თქვენ უყურებთ მთავარ არხს და ეს იყო შოუ მთავარი პირები.